ესეც გაივლის. კითხულობს ავტორი. გარდავიცვალე. გიფცები გარდავიცვალე. ფერი ვიცვალე. სული გამძიმდა. არ ვიცი რატო. გიფცები არ ვიცი რატო. წვიმის ბრალი ალბათ სევდა რომ მომერია. Amoti mtoare, amoti male. Dres lierveli shemo ghamebas. Daghamdes ikne, male daghamdes. Dargatendes sus ase unda. Tsamebis isari jiuta tsiktsikebs. Kedlis saatze jer sruli atia. Смали дацვება. Гульши демони цецхла дантия. Тели цховреба догмებში განული. Да ахла догма შემომაწყდება. Сурши демони შემომისახლდა. Сус დამძიმებულს ჩამისაფრდება. Აფრინდეს იქნებ. Цаში აფრინდეს. Se agar sus opna. Sulis sim shudes tu movi poeb. Kit tsashi viho. Ar viho suats. Dres mi te shuela. Holod dres aktro. Holik ne barski katen des dila. Dres tamich seni demone biskan. Андрес анарстрос армин тахила шимамацале севдис марцухи ყელზე მიჭერენ ვითმაცეცები არავარ კარგად კეპიცები კარგად არავარ ცრემლი აგორა ჩემა თვალებმა თვალიდან ღაწვზე ღაწვიდან ბაგეს გადააგორა შენ თუ უშველი სულის სიმძიმეს დღეს დაამაღამ თორე მხვალ უკვე იქნება გვიან ეკმაუზერი გადამალე ხელი არ წამცდეს შენ არ დაგბრალდეს ჩემი სულის ვერ გადარჩენა.